დაგიბრუნდით ისევ Marvel Legendaris სამყაროდან, ისევ ვებანი 6 და ამჯერად მეორე Mastermind-ი, რომელიც გახლავთ Omega Red-ი. Omega Red-იც ერთ-ერთი ტესტ სუბიექტი, ასე ვთქვათ, Weapon X პროგრამის, რომელსაც თვითონ კორპორაცია იყენებს ახალი მუტანტების, ახალი სუბიექტების დასაჭერად და ასე შემდეგ. Omega Red-ი ამ შემთხვევაში არის Mastermind-ი. მოკლედ 1000 სიცოცხლე აქვს, 6 victory points გვაძლევს. Omega Red-ი იღებს +2 სიცოცხლეს, ყოველთვის როდესაც გაქვთ ნებისმიერი ვუნდიო, ხელში ანუ იგულისხმება და კიდე +2 სიცოცხლეს თუ ერთი ვუნდი მაინც გაქვთ დისკარდ ფარაში. ასევე როდესაც აქეიოებთ ნებისმიერ ვუნდს, პირველად სვლაზე, ეს ვუნდი უნდა შედო ვუნდექების ქვემოთ, ანუ ვუნდექის ქვემოთ უნდა შემოდო და ახალი ვუნდი უნდა აიღო შენი დასტის ქვეშო, ანუ დისკარდშიც კი არ მიდის, დასტაში იდებ. ყოველთვის ხელმძღვანელობს ნებისმიერ villain groups, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ვის ხელმძღვანელობს, ფეხზე კიდე ასე გამოდის. და მასტერის ტექნიკაზე თვითონვე მოთამაშემ უნდა გადააგდოს ერთი წითელი ბარათი, მე გმირზეა საუბარი თავისთავად, ან უნდა მიიღოს ვუნდი. ანუ იდეაში, როგორც მიიღებ ვუნდს, მისი მოშორება ძალიან რთული იქნება. Scheme twist არის ესეთი, condition Logan into Weapon X, ესე იგი ლოგანი ჩავრთოთ Weapon X-ში, როგორც ვთქვი, Omega Red-ი მაგაზე არის აქცენტირებული, რომ დაიჭიროს ახალი სუბიექტები და მოკლედ მაგაზე არის ეს ამბავიც, 8 თვისთვი უნდა იყოს და ერთი ვულვერინი ან ლოგანი მთელ დასტაში და ესეც არის კიდევაც. პირველ მესამე მეხუთე თვისტებზე არის Induce Violent Rage. თუ ამ სვლაზე არ დაამარცხებ ორი ან მეტი victory point-ის მქონე enemies, ანუ მოწინააღმდეგეს, მაშინ, როდესაც ახალ ბარათებს აიღებო, ყველა მოთამაშემ უნდა ჩამოვიდეს ოთხ ბარათზეო, ასე ვთქვათ, რაც რა თქმა უნდა ცუდია. და თვისტები მეორე, მეოთხე, მეექვსე გვეუბნება, რომ test the subject healing factor-ი, თვითონ მოთამაშემ უნდა გადააგდოს მწვანე ან ყვითელი ბარათი, ან მიიღებს ვუნდს. მეშვიდე თვისტზე Unleash Weapon X, რამდენი Wolverine-იც ან Logan-იც არის HQ-ში, იმდენ ვუნდს იღებს თვითონ მოთამაშე და მეორე თვისტზე უკვე ევილი იგებს ასე მარტივად. როგორც გახსოვთ, Weapon X-ის სეტში მხოლოდ ოთხი გმირი არის, შესაბამისად ერთი გმირი დავამატეთ. ეს იქნება Jubilee. და ის ამოვიდა კიდევაც თან პირველივე ამოვიდა რეარი. ეს არის Prismatic Cascade, Jubilee, ხუთი შეტევა აქვს და ნულ რეკრუტს გვაძლევს. Light Shot-ი აქვს, Light Shot-ი არის ესეთი keyword-ი, რომელიც გვეუბნება, რომ თუ ორი light shot-ი მაინც არის ნათამაშები ერთდროულად, ერთ-ერთის სკილი შეგიძლია გააკეთო. ცოტა შტერი სკილი კი არის, მაგრამ არა უშავს Jubilee არის უბრალოდ Wolverine-ის რა ვიცი, ეგრეთ წოდებული და ძალიან ახლობელი და შვილობილი მუტანტი, ამიტომაც ის ჩავთვეთ ამ დასტაში. Light shot-ზე you get +1 recruit and +1 attack for each light shot card you play this turn. ასე რომ Jubilee-ს კარტებს თუ აკრიბავს ვინმე, უფრო კარგად აწყობს სეტს. ნუ ეს ბარათი უკვე ვიცით, Evolving Abilities Weapon H-ის. Phantom X-ის Misdirection, ესეც ვიცით. Weapon X sequence არის. Jubilation-ის Light Spark, წითელი ბარათია, ორი ღირებულების, ნული რეკრუტს გვაძლევს, draw a card და light shot-ზე you get +1 recruit for each light shot card you played this turn. ანუ როგორც ვთქვით, Jubilee-ს კარტები ერთმა მოთამაშემ უნდა იყიდოს აჯობებს. ან ორმა რამდენიმე მაინც და Weapon X-ის sequence-ი, Phantom X-ის Weapon X sequence-ი უფრო სწორად. გასაგებია. Scheme twist-ი. Scheme twist-ზე ბუნებრივია ვერაფერს ვერ ვიზამთ, იმიტომ რომ ორ ფიანი ვილენი არცაა შემოსული, შესაბამისად ვერაფერს ვერ ვშვებით, ორივე ავიღებთ, არა, ორივე უნდა გადავყაროს, შენ რო აიღებ, შენ დარიგებაზე რო კარტებს აიღებ, უნდა ჩამოხვიდე ოთხზე შენც და მეც. ანუ იდეაში ისეთი თემაა, რომ ერთხელ ვუნდებს რო ავიღებთ, მასტერმაინდი მეტჯერ აღარაფერს აღარ გვიშვება. პროსტო უნდა ჩავთვალ, უნდა გავითვალისწინოთ, რომ 14 აქვს სიცოცხლე. მასტერმაინდს. განსაკუთრებული რთული მასტერმაინდი არ არის. ვუნდები უეჭველი გვექნება, ვერ გადავცემთ ვუნდებს, მაგრამ რატო არა? ანუ შეგიძლია ეს გეუბნება უბრალოდ, რომ პირველად რო დააქეიოებ შენ სვლაზეო, მაშინ რო და ორჯერ თუ დააქეიოებ შენ სვლაზე, შეგიძლია მოიშორო ვუნდი. ხო. მაგრამ მაგის შანსი არის მიზერული და ვნახოთ აგერ არის თუ არა მიზერული. შენი ჯერია? კარგი. მე მაქვს სამი ფული და სამი შეტევა. მადლობა სქიმისთვის, რომ ახლა ამოხვედი. მომენტ მაგით. იმას ავიღებ. კი ბატონო. მე რომ შემოვიდა? ყიდულობ Phantom X-ას თუ აღარ გინდა Phantom X-ას ყიდვა? არ გინდა, არა. კი ბატონო. კარგი, ეხლა შენ ოთხ კარტზე უნდა ჩამოხვიდე და მეც ოთხ კარტზე უნდა ჩამოვიდე. ანუ ოთხი კარტი ავიღო უბრალოდ თუ? ექვსი უნდა აიღო და ოთხ კარტზე ჩამოხვიდე. მე გადავაგდებ ორ შეტევას, იმიტომ რომ ჯერ გამოვიყენებ მაგ ორ შეტევას. შემოდის საიბერი, საიბერი არის ბერსერკერების წარმომადგენელი, ბერსერკი აქვს ორი და fights KO one of your heroes if any of the cards you berserked was ყვითელი ან შავი, shuffle Cyber into the villain deck, then play another cards from villain deck. Wow. აი. მაგ წინაზე არ ამოგვივიდა, ხო? არა. მოკლედ ოთხი რეკრუტი მაქვს, ოთხ რეკრუტად. სამიანი და ერთიანიც შეიძლება Phantom X-ს რომ მივაწვეთ. ან ეს შეიძლება. მაგრამ მოდი Phantom X-ს მივაწვევ, სამიანს და ერთიანს ავიკიდი. ისე Phantom X-ი შემოდის და Jubilees Light Spark-ი, წითელი კარტი ორი რეკრუტი აქვს და იგივე პრინციპი რაც ახლა მოვიდა. კარგი, შემდეგი არის Skim Twist-ი. Skim Twist მეორეზე, ან ყვითელი, ან მწვანე კარტი უნდა გადავაგდოთ, თუ არ გადავაგდებთ, ვიღებთ გუნდებს. ნუ გუნდი, გუნდი. კაი, მე მაქვს ოთხი ფული და ოთხ ფულად მე ვიყიდი ისევ ამას. ამაბრუნე. ხო, ეს რეარი არის, მე როგორც რომ მეც ვიცით, საჭიროება. ეს ცუდი არაა. შენ ხო არ აპირებ ამის ღებას? ჯუბილის ოთხი კიდებულებიანი, draw a card light show-ზე, პლუს ერთ შეტევას იღებ თითოეულ light show-თვის, რომელიც ითამაშება და ერთი შეტევა აქვს მას თვითონ. და შემდეგ შემოდის Human High Council-ი, ეს არის ამჯერად henchman-ი. Fight-ზე reveal the top card of your deck თუ X-Men-ი ან X-Force-ის hero-ა, აიღე, თუ არა დააქეიო ერთი შენი გმირიო. კარგი, მე შეტევები მაქვს ორი, სამწუხაროდ და ოთხი რეკრუტი მაქვს. ოთხ რეკრუტად მე შევიძენ Phantom X არა, მოდი Weapon Age-ს ავიღებ და ამითი მორჩება ჩემი სვლა და ისევ ჯუბილი შემოვიდა და აქ ისევ Weapon Age მხოლოდ მაშინ არის კარგი თუ ის არის, რა ქვია, ყვითელები გაქვს საკმაოდ. კარგი, მე ვითამაშებ ამას, ავიღებ ბარათს, მერე მე მაქვს სამი შეტევა და სამი ფული. სამ შეტევად მე მოვკლავ ამას. გამოვაბრუნებ. არ არის, ამიტომ ვაქეიოებ სამწუხაროდ. მაგი არა, აუცილებლად დააქეიო ნებისმიერ შენი გმირი შეგიძლია დააქეიო. მაშინ ამას დავაქეიოებ. და სამ ფულად მე ამას ავიღებ. არა, არ მინდა ეს. ამას ავიღებ. Thorny შემოდის ambush-ზე, choose a card named Feral. Feral-ი არ არის შემოსული, შესაბამისად. ბოდიში. კარგი. მე მაქვს ორი რეკრუტი. და ასევე მაქვს Phantom X-ი, რომელიც მეუბნება, რომ შემდეგ ხელს რო აიღებო, ერთი კარტი მეტი აიღე და მე ერთი კარტი თავზე დადევიო და ისე არაფერის მომცემი არა, 23 ღირებულება აქვს, მაგრამ სამაგიეროდ მაქვს ასევე ოთხი ღირებულებიანი, რომელმაც Weapon Sequence არ მუშავა და ორი შეტევა მიცა ამას, ანუ ორი შეტევა ეს არის, ორი შეტევა ეს არის ყვითელი ბარათი არ მაქვს, შესაბამისად ამას ვერ ვთამაშობ. სულ გამოდის ოთხი შეტევა, პლუს ხუთი შეტევა. თუმცა შემიძლია რომ ვითამაშო Massive Blood Loss-ი, რომელიც მეუბნება რომ ეს კარტი რო ვითამაშო, კარტი რო დავადისქარდო. რატომაც არა, დავადისქარდებ ერთ რეკრუტს, შესაბამისად გამომდის 3, 4, 3, 5, 7, 8 შეტევა. დავთვალოთ ეხლა მე შეტევის ბარათები, მე მგონი მეტი ნაყიდი არა მაქვს. მაქსიმუმ, რამდენ ბერსერკს აკეთებს ის? ეს აკეთებს ორ ბერსერკს, მაქსიმუმ შეტევა ქონდეს. მაგრამ თუ ყვითელი ან ტექ ბარათი გადაგივარდაო, უნდა შეიყვანო უკან შიგნით და ეს მეუბნება, რომ ერთს ბერსერკს აკეთებს. მაქსიმუმ ამოვიდა 7-ზე, 8 მაქვს, ხო ასეა? 5 თუ გადავრჩი, ამასაც მოვკლავ. თუმცა უფრო მეტი შანსია, რომ ეს ორი მოვკლა, ეს და ეს უეჭველი შემიძლია მოვკლა. ამიტომ მე მგონი მაინც ჯობია, რომ ეს ორი მოვკლა. მოკლედ ამისთვის გავაკეთებ ბერსერკს. ბერსერკზე 0 შეტევა ამოვიდა პრინტიდი, შესაბამისად ამას არაფერი არ დაემატა და 3-ით მოვკალი და Thorn მეუბნება, რომ fight-ზე draw the card you berserked. კი ბატონო, ანუ ესე იგი რომელიც დავაბერსერკე, ამ შემთხვევაში ეს იყო ეს ბარათი. ამიტომ ეს ხელში ავიღე. დამრჩა ხუთი შეტევა, ხუთ შეტევაც ეს მაძლევს კიდევ ორ შეტევას. Weapon X უქენსი არის, იმიტომ რომ 4 N3 თამაშები. ანუ 5-7 შეტევაზე ავდივარ. შემიძლია ესეც მოკლა. ამას კლავ შენ? მე შანსი არა მაქვს. ნუ კაი, ამის მოკვლა უფრო მარტივი იქნება ვიდრე ამისი, შესაბამისად ამას მოკლავ, ორ ბერსერკს ვითამაშებ, ანუ 8 მქონდა, 3 დავხარჯე, შემოვედი 5-ზე და პლუს 2 მომეტა ავედი 7-ზე. ვნახოთ, პირველი ბერსერკი რეკრუტია, მეორე ბერსერკიც რეკრუტია. ამიტომ არაფერი არ მოემატა. საიბერმა გვეუბნება, რომ თუ დაბერსერკებული კარტებიდან ან ყვითელი ან თექვარათი იყო, მაშინ საიბერი შედის უკან ბრუნდება დასტაშიო, თუმცა არც ერთი არ ყოფილა, ამიტომ ეს მოკვდა. და KO one of your heroes. კი ბატონო, დავაქეიოთ one of my heroes. ერთი რეკრუტი მქონდა ხო მე დარჩენილი. I guess კაი იყოს, ერთ რეკრუტს დავაქეიობ. და ეს წავიდა. ერთ რეკრუტად ვიყიდი ფანტომაქსს და ჩემის ამით დამთავრდა, შემოდის ისევ Weapon H-ი და აქ შემოდის კიდე ერთი სქიმთვისთი, რომელსაც ამას ვერ მოკლავ, შესაბამისად შემდეგ სვდაზე ოთხ ოთხ უნდა ჩამოვიდეთ, იმიტომ რომ მესამე სქიმთვისთი. Draw a card. ეს კარგი იქნებოდა რომ მქონოდა რომელიმე ამნაირი. მე მაქვს ხუთი ფული და ერთი შეტევა და გუნდი. ხუთ ფულად მე ვიყიდი ამას. всё. კი ბატონო, ეხლა მე უნდა ჩამოვიდე ორ ბარათზე. მოდი მე ორ რეკრუტს გადავდებ, რომ ეს პერსონაჟი მოვკლა, ეს კიდე ერთი შემოვიდა, რა ქვია მაგას, henchman-ი, Human High Council-ი, სამი შეტევა მაქვს, რომლითაც მე მოვკლავ აი ამ პატივცემულს, თავისთავად ზედა ბარათი არ არის X-Men, არც X-Men, არც X-Force-ი, ამიტომ ერთი რეკრუტი გამომდის, ნუ აი ერთ ბარათს ვაქეიობ და ერთი რეკრუტი გამომდის და ერთ რეკრუტად თამაშს ვუყიდულობ და ამიტომ ჩემი სვდა ამით დასრულდა. ოთხ ბარათზე უნდა ჩამოხვიდე დარჩი, ფერალი შემოვიდა. ოთხ ბარათზე უნდა ჩამოვიდე? დიახ, ოთხ ბარათზე უნდა ჩამოვიდე. ფერალი შემოვიდა? მე არ მყავს ისე ყვითლები, ყვითლები არ მჭირდება მე. ამ თამაშში, ამიტომ. შენ ხო გაქვს ერთი სალო ყვითელი? კი მაქვს ერთი სალო ყვითელი. ხო, მაშინ მაგ კაია ხო შენთვის. კაი, მე მაქვს ოთხი ფული ერთი შეტევა. ოთხ ფულად მე ვიყიდი ისევ ამას. კარგი, Phantom X-ის იგივე ბარათი შემოვიდა, რაც წინაზე იყო უკვე პრინციპში. ეს არის Typhoid Mary, რომელსაც აქვს Weapon X sequence-ი, ამ შემთხვევაში 1, 2, ანუ პლუს 2 ემატება ხუთზე ადის Typhoid Mary. მე მაქვს ორი Weapon X sequence-იანი ბარათი, რომელიც რეალურად არის, ანუ 0 და 1 მაქვს და შესაბამისად ორივე არის ორ-ორი შეტევა. ოთხი შეტევა, ხუთი შეტევა, ეს არის შვიდი შეტევა და ორი რეკრუტი გამომდის. ან შემიძლია ესენი გადავაქციო Weapon H-ის გამო გადავაქციო ორ რეკრუტად. You may have this card make all, ხო, ანუ ორ რეკრუტად გადავაქციო შემიძლია, ოთხი რეკრუტი მქონდეს. ოთხი რეკრუტი და ოთხი შეტევა. პრინციპში, რა ვიცი, ამას ახლა ბერსერქები აქვს, ამას ვერ მოვკლავ. ამას მოვკლავ, ამის მოკვლის შანსი მაქვს, მაგრამ ოთხი რეკრუტი მირჩევნია, მირჩევნია რომ ეს ვიყიდო. კი ბატონო, ოთხ რეკრუტად ვიყიდი ამას და ამას მოვკლავ. არაფერი, არაფერი. რა გინდა? ანუ სხვა ბარათს უყიდულობდი, შეგეძლო ისიც მოგეკლა, რა ქვია. წითელი. წითელი X-Force-ი არის და ერთი წამით X-Force-ი თუ არის, რა ქენიო? დააქეიო კი არა, აიღეო. კი ბატონო, ავიღოთ ეს ბარათი. ეს ბარათი მაძლევს არაფერს. ერთს. ხო, ისევ ორი არის, 0 და 1 მაქვს. და 4 და 3 მაქვს, ორი შეტევა მაქვს, ორი შეტევით მაგას ვუშვები და ესენით წავიდა ყველაფერი. Marrow's Bone Shard შემოვიდა. შემოდის Bystander, რომელიც დაიჭირა, ანუ Typhoid Mary. მე მაქვს draw a card და ისევ ოთხი ფული და ორი შეტევა და ვუნდი. მე ოთხ ფულად ვიყიდი ამას. და ამასაც ავიღებ. Raging Regeneration-ის Weapon X და როგორ არა Three Brains Tech Barati Phantom X-ის როგორ არა Weapon X sequence-ი აქვს და შეგიძლია რომ ყველა რეკრუტი რომელსაც მიიღებო შეტევად გადააქციო getting instead ხო პირიქით. Weapon X sequence ხო შეტევებს აძლევს და შეგიძლია რომ რეკრუტებად გადააქციო და თუ სამ რეკრუტს აიღებო კიდე კარტი აიღებო. აი, Scheme Twist-ი მეოთხე არის, რომელიც გვეუბნება რომ ყვითელი ან ლურჯი მწვანე ბარათი უნდა გადავაგდოთ. თუ ამას ვაკეთებთ, ვუნდებს ვიღებთ. რანაირი? მწვანე? მწვანე ან ყვითელი. და კიდე ერთი ვუნდი ავიღე. მე მწვანეს გადავაგდებ, მოდი. კი ბატონო. აკრას. კარგი, მე მაქვს ოთხი რეკრუტი და სამი შეტევა, ან ოთხი შეტევა და სამი რეკრუტი. ბერზერკს შანსი არა მაქვს. ამაზე ვერ ავდივარ, იმიტომ რომ ოთხიანი, სამიანი, ორიანი არის და სამი შეტევა ანუ ექვსზე ადის, ამას უეჭველი ვერ ვეკარები. გარისკე. და აქ ორი ბერზერკი მაქვს. რა გავრისკო, ორი ბარათი მაქვს და აქ გადაგდებული კარტებით ის კარჩი რაც არ მაქვს. ორი ბარათი გაქვს, მამა? ორი ბარათი რომ მაქვს. მერე ორი ბერზერკი აქვს მხოლოდ. ვიცი, ორი ბერზერკი რო აქვს. ნოლი შეტევა, ნოლი შეტევა, ორი შეტევა, ორი შეტევა. არა, შანსი არა, იქ ვერ მოკლავ მაგას მაინც. ამიტომ არ მინდა მაგის მოკლა. მოკლედ რამდენი შეტევა გაქვს საერთოდ? ოთხი რეკრუტი მაქვს. ამას გადავაგდებ, რომ ეს ვითამაშო. ოთხ რეკრუტად ვიყიდი პატივცემულ ვულვერინს და ნუ სამი შეტევა მაქვს. ფეილზე რა აქვს? ვის? ფეილზე აქვს KO a non-grey hero from your discard pile. არ გათიყავ, არ ვჯარუდებ. ამიტომ თავი დავანებეთ. ეს მოვიდა და აქ ეს გადმოვიდა. აი, ორივე შეტევა იყო. უნდა დაგეჯერებინა ჩემთვის. რანაირად უნდა დამეჯერებინა შენთვის, ვერ მოკლავდი და. ვიცი. ორი შეტევა და სამი ფული. მე მამას ავიღებ მეგონი. ეს კიდე ვუნდებს გაღებინებს, არ გინდა. მე მგონი წავაგებთ ჩვენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სქიმ თვისტები ამოდის. Weapon X-ის მწვანე ბარათი და აქ შემოდის Wild Child-ი, ემბუში არ აქვს. კარგი. მაშ ასე. Weapon X sequence-ი სამწუხაროდ კი მაქვს ერთი, მქონია ბოდიში ერთი, ანუ ერთი და ნულიანი. ორი შეტევა, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და რვა შეტევა. და ბერსერკი აქვს ამ Weapon X და რა თქმა უნდა არაფერიც არ ყოფილა, რვა შეტევაა სამაგიეროდ. კაი, რვა შეტევით ამას სამი ბერსერკი აქვს, უეჭველი არ ვკლავ, ამას ორი ბერსერკი აქვს და აქეც ორ შეტევიანი ბარათები მაქვს და არ მინდა. ამას აქვს სამი, ორი, ანუ ორი აქვს, ხუთიანი, ამას ვკლავ, მაშინ ესე იგი ესე გამოდის. ხუთიანს ვკლავ. და ზედა ბარათი უნდა ვნახოთ, Weapon X sequence-ი აქვს და ზედა ბარათი ვნახულობ, ზედა ბარათი არის წითელი, რომელიც არის Bloody Mary, each other player gains a wound. არ მაგლა? მაგე. Grievous wound-ი წაიღე თან. ეს არაა ძალიან ცუდი. უბრალოდ ხუთი შეტევა უნდა. და when you rescue this bystander, clone the next hero you recruit this turn that has printed cost 3 or less. Clone ნიშნავს, რომ თუ დავარეკრუტებ სამი ნაკლები ღირებულების პერსონაჟს, რომელსაც მე დავარეკრუტებ, იმიტომ შეტევები მაქვს მარტო. შემიძლია დასტიდან, შემიძლია დასტიდან მომეძებნა მისი იდენტური ბარათი და ისიც ამეღო, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გამომიყენე ვერაფერში. კარგი, ეს დავხარჯე მე ამაში ხუთი შეტევა, მქონდა რვა, შესაბამისად ამასაც მოკლავ. შეგეძლო ეს გეცადა? არა, არ მეცადა. ზედა ბარათი ვნახე, X force-ია, შესაბამისად ეს ავიღე, რომ თუმცა ამას მე მომეცა მხოლოდ ორი შეტევა და ვერაფერში ვერ გამომიყენე და ამით ჩემი სვლა მორჩა. კარგი, მე მაქვს ეს, ბარათს ვიღებ. შემდეგ მე მაქვს ეს, ორი შეტევა, იმიტომ რომ light show-ა და ეს ერთი ფულია. ესეც ბარათს ვაღებინებ. არა, ან ერთი მუშაობს, ან მეორე. ესეც ერთ ბარათს ამაღებინებს. მერე ვითამაშებ მე ამას, ეს არის ერთი შეტევა, ესეც არის ერთი შეტევა, ეს არის weapon X sequence, რომელიც არის 1 2 3, ეს არის სამი შეტევა, ეს არის ნული ფული, ეს არის 1 2 3 3 4 შეტევა და ეს არის ერთი შეტევა, ანუ ხუთი შეტევა, სამი შეტევა და ორი შეტევა. ეგ არის 10 შეტევა ჯამში. ამას არ მოკლავ, შენ დაგიტოვებ. მე მას აქვს ბერზერკ, ბერზერკ, ბერზერკი? შემიძლია. Wild Child-ის მოკვდას ვეცდები. ბერზერკ, ბერზერკ, ბერზერკ. მხოლოდ ხუთი შეტევა. კი ბატონო, fighter KO one of the heroes you berserk this way that costs 0. კაი. ხუთი დარჩა. ხო, ამასაც მოვკლავ. ცედა გარდი უნდა ნახო. არ არის. ეს არის ეს უნდა დააქეიო. ხელი უნდა უნდა დააქეიო. ხელი უნდა დავაქეიო. ამას მე მაქვს სამი ფული. სამ ფულად მე ვიყიდი sidekicks. არ მინდა მაქედან არაფერი. შემოდის ნიუკი, მექანიკ სეკვენსი აქვს. და მექანიკ სეკვენსი ამ შემთხვევაში არის +2 უბრალოდ. კარგი, მე მაქვს სამი რეკრუტი. მეოთხე რეკრუტს გადავაგდებ რომ ვითამაშო enrage გუნდი და პლუს კიდე ორი შეტევა, ხუთი შეტევით მე შემიძლია აქ დამრჩა სამი ბარათი. ხუთი შეტევით ეფექტ სეკვენსი უნდა მოვკლავ ალბათ, ვანახე აბა ამას ეფექტ სეკვენსი ყველა ჩაერთვება. არა, ეფექტ სეკვენსი არ ერთვება. კი ბატონო, ხუთი შეტევით კვლავ ნიუკს. და რაც ვნახო, რომ ესაა წითელი ბარათი, წითელ ბარათზე rage-ია და each other player gains a wound. იეი. რა, როგორც იქნა რაღაცა. სამი რეკრუტი შევიძენ ამ ბარათს და ჩემისთვის მორჩა და შემოდის ისევ ჯუბილის დრო ქარდი. მასზე სტრაიკი, მასზე სტრაიკზე თვითონ მოთამაშემ უნდა გადააგდოს ის ქარდი, ისა რა ქვია, ერთი წითელი ბარათი, ან უნდა აიღოს ვუნდი. ვუნდს ავიღებ. მოიცა, არჩევანი მაქვს? კი. ან წითელი ბარათი უნდა გადააგდო, ან აიღო ვუნდი. ვუნდი მინდა. აიღე ვუნდი. ძალიან კარგი. მეც ვუნდი. მე ვითამაშებ ამას, ავიღებ ბარათს. ვითამაშებ ამას, ავიღებ ბარათს. მაგას კი არა ამას. მერე მე მაქვს ერთი ფული და ერთი შეტევა, ორი შეტევა და კიდევ ოთხი ფული და მე მგონი მაქვს შვიდი ფული. ერთი ფული, ხუთი, ამის საუჩავეს ვიყენებ და ეგ არის +1, +1, ანუ ეს არის ორი და ეგ არის ჯამში 7. ავიღებ ამას. კი ბატონო, შემოდის ჯერაც კიდე ერთი henchman-ი. კარგი. მოკლედ ეს არის shell shock, რომელიც ერთ რეკრუტს და ერთ შეტევას მაძლევს და მეუბნება, რომ თუ ამ სვლაზეო ორ heroes დაარეკრუტებო, შეიძლება დააქეიო ეს ვუნდიო. მერე მოკლედ ეს ბარათი მეუბნება, რომ თუ ვუნდს აიღებო, აიღე ბერზერკ გააკეთეო. ორი ბერზერკი გააკეთეო. აი ორი ბერზერკი რო გავაკეთოთ. რამ ხელაზე ავალთ, რომ ერთი რეკრუტი, ორი რეკრუტი მაქვს სულ, ორ ბარათს უეჯველი ვერ ვიყიდი. აი არ მინდა ამდენი ვუნდი, მე მგონი ახლა მე უკვე საკვარაის ვუნდებს გაღებინებ, არ გინდა. ზედმეტი ვუნდი არ მინდა და კაი, მოკლედ იყოს ესე რა. ერთი რეკრუტი, ორი რეკრუტი, ერთი შეტევა, ორი შეტევა, სამი შეტევა, ოთხი შეტევა. ეს არის ხუთი, ექვსი, შვიდი შეტევა რა ყუთები რაც ვითამაშე და ეს არის weapon sequence, რომელიც კიდე ორი არის. სულ გამოვიდა 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9 შეტევა. 9 შეტევით გირჩევ რომ ეს მოკლა. ხო, ალბათ უნდა ვცადოთ. ვცადოთ? ერთი ბერსერკი პლუს 3 შეტევა, ეს ხუთზე ავიდა და ეს არაფერზე არ ავიდა. კი ბატონო, ეს მოვკალით და წამოვიყვანოთ ჩვენ და KO, fights choose a player to gain this as a hero. ხო, ნუ კი ბატონო, ეს წავიყვანე მე და ორი რეკრუტი მაქვს, ორ რეკრუტად ავიღებ ამ ფანტომ ექს და ამითი ჩემი სვლა მორჩა. ისევ ორ ღირებულებიანი შემოდის და ისევ ფერალი შემოდის. კარგი, მე ვითამაშებ ამას, ამაღებინებს ბარათს, მე ვითამაშებ ამას კიდევ და ამაღებინებს კიდევ ერთ ბარათს. კარგი, ახლა ვითამაშებ. მე მაქვს 3, 4 ფული, ერთი შეტევა და კიდევ 4 შეტევა, ანუ ეგ არის 4, 5 შეტევა და 1, 2, 4, 5, 6 ფული. 5 შეტევა და 6 ფული. რავი, ამას მოვკლავ. ამოვაბრუნებ ბარათს. ორი წამი ჯერ ხო არ დამიხარჯია რეკრუტები, ამიტომ შემიძლია ლაგი შოუ სხვაზე გავაკეთო. აი ჩოთი. აი ჩო. ხო, ეს იყოს და მაქვს კიდევ 5. ეს არის მხოლოდ 8 შეტევა და 3 ფული. ანუ ეგ არის რანაირად პლუს 2 არის. 7 შეტევა და 3 For each light show card you play this turn. ესეც და ესეც და ესეც. აა ხო, მართალია, ესეც ითვლება. 8 შეტევა, ეს და 3 ფული. ანუ მაქვს 7 შეტევა და ხუთ ორი წამი 2, ანუ 10 შეტევა მაქვს და 5 ფული. ანუ 7 ფული, 10 შეტევა და 7 ფული. მოკლე, მე. და შენ მოგცემ. მოვკლავ. ეს ეგ უნდა გააკეთო ჯერ. მადლობა. ოკეი. და 7 ფულად მე ვხო. ჯუბილის ყუთება რა თქმა light show-ზე look at the top card of your deck. If it costs 0, KO it. მაგ ცუდი არაა. კი ბატონო, შემოდის skim twist-ი, skim twist-ი ეს არის მე რამდენე, მეხუთე skim twist-ია, რომელიც გვეუბნება, რომ ორ ძალიანი, ორ ვითარფერენთიანი ვილენი უნდა მოკლათ, თუმცა რა თქმა უნდა ვერ მოკლავთ. შესაბამისად, შემდეგ სვლაზე ოთხი კარტი თუნდაც ავარჩეთ. ეს ითვლება ვილენად? არა, ეგ მასტერმაინდია. აი ენემი წერია მანდ ამეთ. ცადე მოკლა. კი ბატონო, რაზეა საუბარი? მოკლედ ორი შეტევა, ოთხი შეტევა და ბერზერკი. არაფერი. ოთხი შეტევა და სამი რეკრუტი, ოთხი შეტევით რო ვშვები, სამი რეკრუტით შევიძენ opening sequence და ამითი მორჩება ჩემი სვლა. Marrows ამოვიდა Osteogenesis, ექვსი ღირებულებიანი, ერთ რეკრუტს ორ შეტევას იძლევა, draw two cards, then put card from your hand to the deck. On the deck. კაი, ჰანცმენი გვეუბნება, რომ სამი ზედა ბარათი უნდა ავიღოთ და ოთხიან ღირებულებებს იჭერს. და მაგასაც იჭერს. ე, იჭერს. და weapon sequence აქვს. კიდე კაი, მაგი მხოლოდ ორია. ორი სულ ოთხია სულ. ოთხია. კაი, მე ვითამაშებ ამას, ერთი შეტევა და კარტის აღება. ეს კაია. დასვლა თუ არ შევათხელე. ძალიან დიდი დასვლა. ერთი შეტევა, სამი ფული. მერე ეს არის ორი შეტევა. ოთხ კარტზე უნდა ჩამოხვიდე შენ შეგახსენე. უი. მაშინ ამ ორს გადავდებდი. არაფერი არ შეცვალა, მან ერთი ბარათი ამაღებინა. კარგი, მე მაქვს ეს, მერე ეს და ეს, რომელიც არის ორი შეტევა და ეს, რომელიც არის ორი შეტევა პლუს ეს რო ვითამაშე, ერთს ბერზერკებინებს, კიდევ ერთი შეტევა. ანუ ეს არის სამი, ოთხი და ორი. ექვსი შეტევა მაქვს ჯამში. იმას დავარტყამ. ის არაა? ჰა? ის არ არის? მე, უი, შვიდი მაქვს. ის, გავარტყე მაინც. კი ბატონო, მას აქვს ოთხი. ერთ-ერთი ბარათი შეიძლება წაიღო. მანახე. ამას წავიღე. კი ბატონო, დანარჩენი მიეცი უკან. всё. კარგი, ფერალი შემოდის. ეს უკვე მესამე ფერალი შემოდის. ბოლო ფერალია. კაი, მე მაქვს ნოლიანი, ერთიანი, ორიანი, ოთხიანი, ამიტომ ეს ორი weapon sequence-ია რეალურად. ეს არის სამი შეტევა, ეს და ეს არის ასევე სამი შეტევა. და ოღონდ სამი შეტევა კი არ არის, ესე რეკრუტებს მასწავლე სამი რეკრუტია და თუ სამი რეკრუტი აიღეო, დრო ქარდი გააკეთეო. კი ბატონო, დრო ქარდი გავაკეთეთ, მერე ესეც სამი შეტევაა და შემდეგ სვლაზე ერთი კარტი მეტი უნდა ავიღო და ერთი კარტი უნდა დავდო თავზე, მაგრამ სამაგიეროდ გამოდის რომ weapon sequence ესე იგი აქვს ამას სამი ქონდა, არა სამი კი არა, ხო ეხლა ამოვიდა ეს. ამას ქონდა სამი, ამას ქონდა სამი და ეს რო ავიღე ამას აქვს ოთხი, იმიტომ რომ ნოლიანი, ერთიანი, ორიანი, სამიანია. ესე იგი სამი შეტევა, ოთხი შეტევა, რვა შეტევა და კიდე პლუს ორი შეტევა, ანუ 10 შეტევა გამომდის სულ. რა ვიცი, მგონი მაინც ის მოვკლა ორჯერ ჯობია, არა? შენ ხუთი და ხუთი. ფერალს მაინც შენთვის. ხუთი და ხუთია, ხო, ხუთი და ხუთი. ხო, კი ბატონო, ხუთი და ხუთი. ხუთი და ხუთი, კი არა, ოთხი და ოთხი. აი ესენი ორივე წამოვა ჩემთან, რა ეგ შენი იყოს. For all of your previous abilities this turn you can მაგი უკვე მე თუ მიმოვეცი. ხო, რავი, ახლა, აი ეს მოკლა, ეს წამოვიყვანე მე და ესენი მოვრჩი ამითი ჩემს სვლას, რეკრუტი არ მქონია. ზუსტად სამი რეკრუტი მქონდა, როგორ არ მქონია. სამ რეკრუტად რა ვიცი, კიდე ის იყიდე. ალბათ ამას ვიყიდი ისე. რა მოდი აბა. მაგრამ ერთი წამით იცი რას ვიზამ? 8 შეტევა მქონდა მე გამოყენებული, ამ ორ შეტევას არ გამოვიყენებ და ხუთად ვიყიდი ამას. ეს მიჩემნი. რა თქმა უნდა მიჩემნი. და მწვანე ბარათი მინდა რომ დამიჯდეს. მას ეს რა იქი წითელი ან ხო წითელი ბარათი. ვუნდს ამოვიღე, ვუნდს ავიღებ კიდე. რა ვუნდი? ვუნდებს მაინც ბევრს ვიღებ აზრი. მე არა მაქვს წითელი ბარათი და არ კი მაქვს წითელი ბარათი. წითელ ბარათს დავადისქარდებ და ერთ ბარათს უნდა დავდო თავს. აგე დავდებ ამას თავის თავს. ხო, всё. და ვუნდს აღარ ავიღებ. შენ ჯერ. ავიღებ ბარათს. ავიღებ ბარათს. ავიღებ ბარათს. კარგი. მერე ორი წამი. ეს არის მაქსიმუმ. აბა ეს 14-ია, ხო, მერე კაი, რაც არის არის. ეს არის meltdown-ი, ოთხ შეტევას ვიღებ და KO-ს ვუკეთებ ამას, მაგრამ KO-ს გუნდსაც ვიღებ. ოკეი. მერე ეს არის ოთხი შეტევა. ეს არის სამი შეტევა. არა, ეს არის ოთხი, იმიტომ რომ 1 2 3. და ეს არის ერთი, ანუ ეს არის ხუთ შეტევა, ცხრა შეტევა. მერე კიდე ორი შეტევა, რადგან ეს ვითამაშე და ბერზერკი. არაფერი. მერე ოთხი შეტევა, ხუთი შეტევა და ერთი ფული. კარგი, ანუ მე მაქვს ხუთ შეტევა, ხუთი შეტევა და ექვსი შეტევა. ეგ არის 16 შეტევა, ვურტყამ ამას. 14 აქვს მაგას მართალია, მაგრამ ვურტყამ. კი ბატონო. Carbonadium Tentacles. After you draw a new hand of cards at the end of this turn, each player discards down to 3 cards or gains wound. რა? ო. всё. მოვრჩი? კი ბატონო. ერთი ფული მქონდა. ეხლა აიღე ექვსი კარტი და ან სამ კარტზე უნდა დავიდეთ, ან ვუნდი უნდა ავიღოთ და ალბათ გამოიცნობ რომ ვუნდს ავიღებ. შენ ხო? შენ? მე ავიღებ ჯერ და მერე. უფ. ორი წამი. დახვალ სამზე? კი, იმედი რა სუსტი იცი. კარგი, მოკლედ, ეს ვუნდი მე მეუბნება რომ ერთი რეკრუტი ერთი შეტევა გაქვს და თუ ვინმეს დაარეკრუტებ, ორს თუ დაარეკრუტებ დააქეიოეო, რაც გამორიცხული ამბავია. ეს ვუნდი მეუბნება რომ insults and injuries ორი შეტევაა და თუ ამ სვლაზე ორ ვიპიან ვილენს დაამარცხებო დააქეიოეო, რაც ასევე გამორიცხულია, იმიტომ რომ ამას ვაფშე არ აქვს ვიპი. შეგიძლია დააქეიოო. შემდეგ აი, მოკლედ, ეს მეუბნება რომ ორი შეტევაო და ყვითელი ბარათია, ბერსერკს თამაშობ, ეს ვთამაშობ, ამით ვთამაშობ ორ ბერსერკს, ეს ერთი და ეს მეორე, და ეს არის კიდე ორი შეტევა, ანუ ესე იგი 4, 6, 8, 11 შეტევა და 13 შეტევა. ბერსერკს ვაკეთებ ერთს. ეგ არის 16 შეტევა. და ყვითელი ბარათია თუ ყვითელ ბარათი ნათამაშები გაქვს, დააქეიოე ვუნდი ან ხელიდან ან discard pile-დან. აჰა, ეს დავაქეიო ერთი, არა, ერთი რო დავაქეიო, ეს კიდევ ვუნდს მაძლევს, ხო ასე? ისე ვუნდს მოგვცემს. ხო, მაშინ არ მინდა იყოს, კარგად იყოს. მოკლედ, 16 შეტევა გამომივიდა, ხო ასე იყო? 3, 5, 7, 9, 13, 16. 16 შეტევა გამომივიდა. კი ბატონო, დავარტყათ ომეგას. Fights each other player discards ექ ბარათი or gains a wound. ვუნდი მომეცი. იეი. ტექ ბარათი არც კი დამინახია მთელი. კარგი. ჩემი მხრიდან ამიც დასრულდა და შემოდის henchman-ი. ბარათს ვიღებ. ბარათს ვიღებ. აუ, ახლა რატო ამოვიხვედი? ხუთი შეტევა. ნუ, რვა შეტევა. და სამი ფული. და ექვსი ფული და ცხრა შეტევა. მოვკლავ ამას ჯერ. არ არის და დავაქეიოებ. მოდი ამას. ხო შემიძლია? მაგის დაქეიო არ შეგიძლია, ერთი გმირი უნდა დააქეიო. არა პრობლემა. ეს გმირი არ არის წესით, ეს არის შილდ ოფიცერი. გმირად არ ითვლება? Nope. მაშინ ამას დავაქეიოებ. კი ბატონო. მაინც ორიანია. კარგი, მე მაქვს ცხრა დარჩენილი ახლა ექვსი შეტევა, ამასაც დავარტყამ. 1 2 მოკვდა. მაგის შემაგეცი. და მაქვს სამი რა გვაქვს? სამი. აა, ხუთი. სამი, ხუთი, ექვსი. ო, ოკეი. ეს ხო არ გინდა შენ? არა, მე კარგია. მაშინ ამას ავიღებ. აღარ მინდა. Phantom X-ი და ფერალი, რომელმაც, კი არა და Thorn-ი, რომელმაც შემოიყვანა ფერალი უკან. კარგი, მე მაქვს ორი რეკრუტი, ორი შეტევა, ორი შეტევა Phantom X-ის Weapon X sequence-ისგან და კიდე ორი შეტევა. ანუ 2, 4, 6 შეტევა. მოკლავ Thorns, ერთი ემბუში აქვს მხოლოდ, შესაბამისად ეს მოკვდა და draw the card you berserk-то კიდე ერთი შეტევა დავემატა, რომელიც არაფერი შემჭირდება, ორი რეკრუტით მე შევიძენ არაფერს. ვერაფერს ვერ შევავად. კაი, Phantom X ვიყიდი კიდე ერთხელ და ჩემ მორჩება ამითი, კიდე Phantom X ამოვიდა და აქ შემოვიდა ულტიმატონი, ambush-ზე each player discards a non-grey hero. და double weapon X sequence აქვს, ანუ ამ შემთხვევაში აქვს 1 2 3 პლუს 6 სიცოცხლე აქვს. Non-grey hero უნდა დაადისკარდო. რო არ მინდა? შეიძლება არ გინდა, მაგრამ უნდა დაადისკარდო. რატომ პლობა? ამას დავადისკარდებ. კარგი, მე ავიღებ, მე ვითამაშებ ამას. რომელიც არის weapon X sequence, რომელიც იქნება ხუთი შეტევა, სამს დამატებული და ექვს ბარათს ვნახავ ზემოდან. ყველა ნულიანს მადისკარდებინებს და მერე რომელი ორდერიც მინდა ისეთ ორდერში დავდებ ამაებს. კი ბატონო. ბერზერქი აქვს რომელიმე ეს იმ ფერალის გარდა? არა. იმას არ აქვს ბერზერქი, ხო? მაშინ აზრი არა აქვს. ასე იყოს. ხუთი შეტევა. იმას რამდენი აქვს? 10. რამდენი? 10. თუ იყიდი სამიანს, ექნება ორით ნაკლები, 8. ან ერთიანს თუ იყიდი, რომელიც გინდა. მერე ორი ფული და ეს კიდევ სამი შეტევა, ხუთი, რვა შეტევა მაქვს. იმას ვერ კლავ. ორიანს თუ იყიდი, მაინც ვერ მოკლავ. ერთიანს თუ ვიყიდი. ერთიანს თუ იყიდი, რვა შეტევაზე ახვალ ზუსტად. კი, და ვკლავ. კი ბატონო, fight-ზე each player KOs one of their grey heroes. აი, ჩემი grey hero. კი, კაი. Non-grey არ დაიქეოებინა ხო? მე რო ამოვიდა და აქ შემოდის ბაისტენდერი. მე მაქვს ორიანი, სამიანი, ოთხიანი, შესაბამისად ეს Phantom X მაძლევს საშუალებას, რომ სამი რეკრუტი მომცეს და ავიღო ზედა ბარათი. ეს მეუბნება to play this card, you must discard 3 cards, then draw a card. უიმე დედა. This turn you may KO this wound. Superpowers თუ გამოვიყენებ, superpowers ვერ გამოვიყენებ, სავარაუდოდ, იმიტომ რომ ყვითელი ბარათი არ მაქვს. კაი, ეს მეუბნება, რომ ეს რო ითამაშო, კარტა დაადისკარდო, დავადისკარდე, კარგი, ესაა სამი შეტევა. ეს მეუბნება, რომ weapon X sequence-ი გააკეთეო და როგორც ვთქვი, სამი შეტევა არის, სამი შეტევა ეს არის, სამი შეტევა ეს არის და ორი შეტევა ეს არის და berserk გავაკეთებ, რომელიც კიდევ ორ შეტევას მომცემს. რამდენი მაქვს ამში? რვა. Discard, რვა, მოკალი მაგის. ხო, სხვა ვარიანტი არა გვაქვს მე მგონი. ერთი ეს წავიდა და გახდა ხუთს, ეს წავიდა და გახდა შვიდს. ეს მოკვდა და ეს მე უნდა ვენერეს გილის მაინც put any number of heroes from HQ on the bottom of the არ მაინტერესებს. შეგვიძლია ეს ამის შემიძლია ამოვდო ქვეშ. თუ არ გჭირდება მაგის ყიდვა თუ არა და იყოს. არც ერთ ყიდვა არ ჭირდება აქედან. არც ერთ ყიდვა არ გჭირდება? მე არაფერი არ მინდა. ხო, იყოს მაშინ რა ვიცი, ფენსი ორი არის მაქსიმუმ უნდა იყოს ახლა რაც. აი, scheme twist-ი შემოდის, ეს არის მეექვსე scheme twist-ი, რამდენადაც მახსოვს და მეექვსე scheme twist-ზე ხდება ყვითელი ან მწვანე ბარათი გადაგდება. არ მაქვს არც ერთი. Great. მაშინ გუნდი აიღე. იე. კარგი. მე მაქვს აბსოლუტურად მე არ მაქვს არც ერთი, გუნდს ავიღებ. მე მაქვს აბსოლუტურად არაფერი დავიხილები. აუ, ვერც კი დავიხილები წესიერად. რა დავიხილები? ამას ხუთი შეტევა ჭირდება, ამას იმის მოკრა ჭირდება, მარტო ამას მოკრა და იმას. When you defeat henchman this turn, you may KO this wound. ამას ხუთი შეტევა ჭირდება, ვერა. ანუ ვერც იხილები, ორი კვილი გაქვს. ამას ვიხილები. ამ ჰილი არა გაქვს. მაგ შეიძლება გადაყალბო და ახალი აიღო. ხო, ახალი მომეცი. იე. აჰა. და დასცის ქვეშ. რომელი, ჩემი? შენი დასცის ქვეშ, ხო? აი, ეს სხვა გამოტოვე. რავი, არაფრის გაკეთება არ შეიძლება. აი, მასტერ სტრაიკი, მასტერ სტრაიკზე წითელ ბარათმა გადავაგდოთ, ან უნდა ავიღოთ გუნდი. არა მაქვს, რა თქმა უნდა, ავიღოთ გუნდი. ორი წამი. შეგახუტოთ? მომეც გუნდი. აი, გუნდი. კარგი. მე მაქვს ორი იდენტური ფანტომ ექსი, რომელიც არაფერს არ მადლობს არც ერთი, იმიტომ რომ არ შეიკრა weapon X sequence-ი, შესაბამისად უბრალოდ მაქვს სამი შეტევა და ორი რეკრუტი. არა, ერთი რეკრუტი. ვერც ერთ ვერ შვები, ჩემთვის მორჩა. დაგეჰილა მაინც. არანაირად. აჰა, ისინი შემოვიდა. კარგი, მე მაქვს ბარათის აღება. ბარათის აღება. შეტევა ბარათის აღება. ამის დაბრუნება დამავიწყდა უკან. ბარათის აღება, ანუ აი იმედი. კარგი. ახლა მე მაქვს ეს ბარათი, რომელიც არის 9 შეტევა თავისთვის და 4 ფული. მერე 10 შეტევა და 5 ფული და 8 ფული და 9 შეტევა. ერთი ბარათისგან, უი არა. არა, 11 შეტევა მაქვს. ვერ ვურტყამ. მოვკლავ ამას. ამოვატრიალებ, არაფერი არ არის და დავაქეიოებ ამას. შემდეგ, კარგი, 8 ფულად რა ვუქნა? რავი, ყველაზე ძვირიანს ავიღებ. ეს გინდა შენ? რა, რა, ვიყიდე, ექვსიანი იყიდე უკვე. აუ, ხო. ანდა, ორი წამი ეს კი არ მინდა, ის მინდა. კარგი. მე მაქვს სამი რეკრუტი და ხუთი შეტევა. Fail-ზე KO a card discarded by a wild child per second that costs one or more. ეხა აქ რა შეიძლება რომ მქონდეს მე, რომ დავაქეიო, რა ცუდი რამე შეიძლება მომივიდეს. იდეაში განსაკუთრებულად ცუდი არაფერი შეიძლება კი მომივიდეს. კაი, მოკლედ wild child-ს არ ვებრძვი. სამი რეკრუტით შევიძენ აგერ ამას და ჩემთვის მორჩება. ამოვაბრუნე კიდე. ტეიკენია, weapon sequence და ბერსერკი. Weapon sequence-ზე პლუს ორი აქვს უბრალოდ. ბარათს ავიღებ. გუნდი. ბარათს ავიღებ. მერე. კარგი, ახლა ვითამაშებ. ეს იქნება ორი შეტევა. სამიანი მაქვს, არა. არა, უი, მაქვს, უი, უი, უი. კარგი, მერე. Weapon sequence-ი რაც მაქვს დადებული იმაზე ითვლება? ხელში რაც გაქვს ისიც. აი, მაშინ ამას ვითამაშებ და მე მაქვს 1, არა. 0 1 2 3 4 5. რომელიც იქნება 6 შეტევა. ეს რო ვითამაშე, ეგ იქნება ორი შეტევა პლუს ეს რო ვითამაშე ბერზერკი, კიდევ ერთი შეტევა. ანუ 9 შეტევა. ხო, ეს კიდე პლუს სამი შეტევა, ეს კიდე პლუს ორი შეტევა და ეს ვუნდი. კარგი, მე მაქვს 2 4 5. ეს არის მხოლოდ ვუნდებისგან მაქვს 4. მერე ეს არის 3, ანუ ეგ არის 7, 7 პლუს ეს არის 3, ხო? 7 პლუს 10 შეტევა, 13 შეტევა და 19 შეტევა. მოკლედ, მე დავარტყამ ამას. რომელიც იქნება მხოლოდ 12 ჩემთვის. რატო დისკარდ გაქვს გუნდი? არა, წეხან ავჩეხე. ოკეი, მშვენიერი. If this is not a final tactic and if you have at least two wounds in your hand, გაქვს, return all of them to the bottom of the wound deck. And shuffle this tactic back into the Omega Red's attack. აუ, კაი რა. Again დააბრუნეო bottom of the wound deck-ს ეგენი. Discard-შიც არა გაქვს. კი ბატონო. ვუნდები წავიდა მოკლედ, სამივე. არა ეს ჩაბრუნდა უკან. რა კარგი, უარად ჩანს რა. აი არაფერი უქნი. კაი. ამას აქვს ცოტა სიცოცხლე. მაგას აქვს 5 პლუს ბერსერკი. მოვკლავ. ნახოთ ჯერ. კი ბატონო. 6. 6 აქვს. ზუსტად ყოფნის. ზუსტად რანაირად? 12 დახარჯე. 12 დავხარჯე, 19 მქონდა. მერე? 7. არ ყოფნის ზუსტად. ერთი დამრჩა. კარგი, ერთ შეტევით მე არაფერს არ ვიზამ. ერთ ხო დარჩა. Ambush skinless man captures bystander of your choice from your victory pile. My choice. ერთი bystander იყოს რეალურად, ამიტომ რომ ბევრი choice-ი, ბევრი არაფერი მაქვს აქ. სად არის bystander აგერე? კარგი. ოკეი, მოკლედ, ერთი რეკრუტი, ერთი დარტყმა, ორი დარტყმა, კიდე ერთი რეკრუტი, სეკვენსზე მაქვს არაფერი, ანუ εμას ღირებულება არ აქვს, ესე ნულიანებია, ანუ ერთი სეკვენსის შესაბამისად ერთი შეტევაა, ერთი შეტევა 4, 5, ესა 1, 3, 4, პლუს 2, 6 და პლუს 2, 8 და 2 ბერსერკი. 10 და არაფერი. 10 შეტევით შენ გუნდები გაქვს? როგორ მაქვს? ხელში მაქვს ორი, როგორც მინიმუმ. აუი. კაი, მოკლედ მოკლავ ამას. რას შვება მაგი? აა, სეკვენსი აქვს და აქვს ორიანი, სამიანი. შესაბამისად არის ხუთი. მოვკალეთ ეს, ვარეკრუტებ I guess ამას და კლონი შემიძლია გავაკეთო. ანუ Marrows ასეთი ვარიანტი მოძებნი. თუ არ დასტაში კიდე სად? შემოდის ნიუკი. კარგი. მე მაქვს ბარათის აღება. აუ. რატო ახლა? 6 შეტევა და ორი ფული. არა, 7-ია, 7. 7 შეტევაა. და ორი ფული. 8 შეტევა. ერთი ფული და სამი ვუნდი. მოდი, მე დავხილავ ყველას, იმიტომ რომ 7 შეტევა მაქვს. ერთი ამოიდება დასტის ქვეშ. აქ და დანარჩენები დაქეიოვდება. და მერე ერთს ავიღებ ისევ. კიდევ ერთი ტიფოიდი მერე შემოდის. მე მაქვს ეს კარტი რო ვითამაშო, სამ კარტს უნდა გადავაგდო და მე ერთი კარტი უნდა ავიღო, გადავაგდებ ამას, ამას და ამას, ამას და ამას. დავიღებ ერთ ბარათს, ეს არის სამი შეტევა, ეს არის ოთხი შეტევა, ეს არის ერთი შეტევა, ანუ ხუთი შეტევა და ეს არის ექვსი შეტევა. ექვსი შეტევა მაქვს სულ, შემიძლია მოვკლა ამას აქ მარტო ვიფენე სეკვენსი. ოთხი, აუ არა, ნახე, ორი, ოთხი, ხუთი, სამი, შანსი არ მაქვს არც ერთს ვერ მოვკლა. ორი, ოთხი, სამი, ხო, ოთხი პლუს ოთხი აქვს, ექვსი ადის. ექვსი კი მაქვს პრინციპში, სამი, ექვსი მაქვს. აი მაშინ ამას მოვკლავ, რა ვიცი. ყვითელ ბარათზე each other player gains a wound, რა თქმა უნდა. რა რას მერჩის მე ეს რო თამაში? რა ვიცი. მარტო ვუნდებს ვიღებ. აი მორჩი? მორჩი. მე ბარათს ვიღებ. ბარათს ვიღებ. ორ ბარათს ვიღებ. მერე ის მადევნებს ბარათს თავზე. ეს არის ერთი ფული და ერთი შეტევა. ეს არის გამოდის ორ წამი ამასთან ერთად ორი, სამი, ოთხი, ეს იქნება სამი, ექვსი შეტევა იქნება ეს. მერე ეს review top 6 cards და იმას შევლავ ნულიანები გადაყარეო. ვუნდი ითვლება ნულიანად? ანუ ამ სამს ვადისქარდებ. მერე ეს იქნება ორი შეტევა კიდევ, ერთი ფული და ვუნდი. კარგი, ეს არის სამი შეტევა, ექვსი, ცხრა შეტევა, თერთმეტი შეტევა, ცამეტი შეტევა, თოთხმეტი შეტევა, ამას ვურტყავ. აუ, კიდევ ორი ვუნდი მაქვს ხო ხელში. You may return a wound from your hands or any player discard pile to the bottom of the wound deck. If you do, draw a card. Okay. Draw a card. Draw a card. Draw a card. ეგ იქნება 1 2 3 4, არა, 0 1 2 3 4. ეს იქნება კიდევ ხუთი შეტევა. ხუთი შეტევა მაქვს. და ისე ამას მოემატა შეტევები, იმიტომ რომ ესენი ვითამაშე. You get +1 for each light show card you played this turn. Played. ხუთი შეტევა. და რამდენი ფული მაქვს? 2 3 4. შემიძლია ჯერ ვიყიდო და მერე იმათ დავარტყა. ასე ვიზამ. ამას წავართმევ. და ახლა მე მოვკლავ. მოვკლავ ამას. რა სხვას ვერ ვკლავ. ორ წამი, ორ წამი. არ ჯერ არა მოაბრუნავ. რატო? იმიტომ რომ ეგ იმას მაშვება რა. შეიძლება ბარათი მომცეს. არა, შვება, მაგით. რავი, რაღაც შეიძლება ქნა. შეიძლება სამი შეტევა მომცეს. დამოკავე კაცო. ხუთი შეტევა კიდე. ოკეი. კაი, ეს რომ მოვკალებ, დამრჩა ორი შეტევა ამისგან. ესე იგი ეს არის კიდე ხუთი შეტევა, მაქვს შვიდი შეტევა, ეს რამდენს იძლევა მაქსიმუმ? ერთი სამს პლუს რამდენიცაა? ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი შეტევა. მოკალი. კი ბატონო. ყვითელი მწვანე ბარათია. მწვანე ბარათია, მწვანე ბარათი. აწერია რა შვიდი. Put a card from the discard pile. კარგი, ანუ discard pile-იდან ჩემიდან დებ შენზე. თავზე. არა აქვს discard pile. ხო. მორჩა შენ. კი. Scheme twist. რაღაც არის რომ მეშვიდე. ყველა ვულვერინი HQ-დან და თითო ხო, მიდის KO-ში და ყველა იღებს ვუნდს. ერთი სქიმთვის და წავაგეთ ისე. ვიცი. ვუნდები ხო არა გაქვს შემთხვევით ხელში? რა თქმა უნდა მაქვს. ბევრი? რა მნიშვნელობა აქვს? უი, არ აქვს მნიშვნელობა შემთხვევაში. Final ტაქტიკია. ორი შეტევა ზედა ბანაც ვნახავ. და დავადისქარდებ. ორი შეტევა და ბანანს გადავაგდებ, პლუს ორი, ეგ არის 2 5 6 7. ეს არის 0, ხო, არაფერი, პლუს ერთი რეკრუტი კიდე და კიდე ეს არის ორი შეტევა. 1 2 და 3. კი ბატონო, არაფერი, ეს მოკვდა. KO one of the cards represents this way it costs 0. 0. რამდენი დარჩა სულ? ვიდენ დექში? ჩემთვის მორჩა. კარგი. ბარათს ვიღებ. ბარათს ვიღებ. ჯანდება. კარგი. შემდეგ ვთამაშობ ამას, რომელიც არის 8 შეტევა თვითონ. კარგი, მერე ვითამაშებ ამას, რომელიც ამას დავდებ თავზე. მერე ვითამაშებ ამას, ამას და ამას. კარგი, ეს არის 8 შეტევა. ხო, 8 შეტევა. 10, 11 შეტევა, 14 შეტევა. დისკარდში მაქვს ვუნდი, კი კაცო. და ბოლოს დავარტყამ ამას. 14 ქონდა? კი, ზუსტად 14 მაქვს. კოჭ. If this is final ტაქტიკია. всё. ნუ წესი დამარცხდა, ხო? ტექნიკურად დამარცხებულია. წავაგებთ შემდეგ სვაზე, მაგრამ არა. всё? ხო. всё რა. რა ვიცი, კიდე რამე ხო არა გაქვს? არა, არა. კარგი. წავაგეთ. მამა, კლავ? არ ვიცი. დისკარდი არა გაქვს შენ ხო? 12 გაქვს მაშინ. მოკლედ. ეს არის weapon sequence 1 0 1 2 3, ანუ 4 შეტევა, 3 რეკრუტი და რა ხან რეკრუტი არის კიდე ერთი ბარათი, ეს კიდე ერთი შეტევა. შემდეგ ეს არის შეგიძლია აიღო ვუნდიო და ორი შეტევაო და იასნი ავიღე ვუნდი და ორი შეტევა, ორი ბერსერკი მაქვს, ერთი ბერსერკი პლუს ორი შეტევა, მეორე ბერსერკი პლუს სამი შეტევა. ანუ ამან ეს გახდა 2 პლუს 5, 7 შეტევა, ეს გახდა 4, ეს 11 შეტევა არის აქ. 12 შეტევა და ერთი რეკრუტი, 14 შეტევა და ბერსერკი და შეგიძლია თუ მწვანედ თამაშობ დააგდო ეგიო და 15 შეტევა გამოვიდა სულ. ნებისმიერ შემთხვევაში კლავ. კი ბატონო, 15 შეტევით მომეგარეთ სახე გაცვლა. დისკარდი ხო არ ქონდა შენ? ნუ რა მქონდა აი. ეგენი არის დისკარდი? მაშინ ხო. კი ბატონო. მოკლედ დარჩენილი მქონდა ბოლო სამი ბარათი და ამ ბოლო სამ ბარათში ერთ-ერთი სქიმთვისტი იყო და მოკლედ რომელი იყო სქიმთვისტი? ამის შემდეგი რომელი იყო? მასტერ სტრაიკი, სქიმთვისტი და მასტერ სტრაიკი იყო დარჩენილი სულ. ამით დამთავრდა ომეგა რედი. მეორე მასტერმაინდიც დამარცხებულია. დავრჩა ბოლო მასტერმაინდი, რომლის გეიმპლეისაც ასევე შემოგთავაზებთ. მანამდე კი, რა თქმა უნდა, გამოიწერეთ ჩვენი არხი, ითამაშეთ ბევრი ბორდგეიმები და ეს ვიდეოც მოიწონეთ.